მოგესალმებით. დღეს ვისაუბრებთ საბნეტინგზე. საბნეტინგი ეს არის ქსელის ქვეკსელებად დაყოფა. მისი ძირითადი დანიშნულება არის IP მისამართების დაზოგვა. ტესტებში ძალიან ხშირია საბნეტინგზე შეკითხვები, ამიტომ აუცილებელია ამ საკითხში კარგად ვერკვეოდეთ. მაგალითად, პროვაიდერმა მოგცა, ნუ პროვაიდერმა პრინციპში არა, ეს პრივატულია, მაგრამ ნუ ჟანრობა სიტყვაზე. პროვაიდერმა მოგცა ესეთი IP 192.168.0/24-იანი მასკით. ჩვენ კი ჩვენ ვიცით უკვე, რომ /24 ნიშნავს, რომ პირველი, ანუ ამ IP მისამართის პირველი 8 ბიტი, 8 კერა და 24 ბიტი არის ქსელის მისამართი, ანუ პირველი 3 ოქტეტია ეს არის ქსელის მისამართი. ხოლო ეს დანარჩენი გვაბიტი წავა ჰოსტებში. ხო. მაგრამ ჩვენ გვაქვს მაგალითად, ხო, ჩვენ ქსელში გვაქვს რეალურად დაახლოებით 100 კომპიუტერი და პრინციპში არ გვაქვს სურვილი, რომ ეს კომპიუტერები ყველა ერთ ქსელში იყოს. გვინდა რომ ცალ-ცალკე ქსელში იყოს. ამიტომ ჩვენ აი ეს ქსელი, რაც პროვაიდერმა მოგცა, უნდა დავყოთ, დავჭრათ, ესე ვთქვათ, ქვეკსელებად. და მივიღებთ აი ესეთ ქვეკსელებს: 192.168.0, 1032, 1034 და 1096. ერთი ქსელი იქნება აი ეს, მეორე ქსელი იქნება ეს, მესამე ქსელი, ნუ როუტერებს შორის აუცილებლად ცალკე ქსელი უნდა იყოს და მეოთხე ქსელი იქნება აი ეს. ხო, ახლა როგორ უნდა მივიღოთ, ანუ როგორ უნდა დავჭრათ რა ქსელი რეალურად? ამისთვის აუცილებელია ვიცოდეთ მასკის გამოსახვა ორობიტში. აი ეს არის ორობიტი ჩანაწერები, აი ესენი ყველა არის ორობიტი ჩანაწერები. ჩვენ ამ შემთხვევაში დავაკვირდეთ ჩვენთვის კარგად ცნობილ აი ამ C-class მთლიანად, და ეს არის C-class-ი და ჩვენთვის კარგად ცნობილი მასკა, როდესაც მასკა არის 24 ბიტი. ანუ ეს მასკა როცა გვაქვს 255 255 255 0. ეს ნიშნავს აი ამას ორობიტში 8 ცალი ერთიანი პირველი ოქტეტი, რომელიც გვაძლევს 255-ს. მეორე ოქტეტის 8 ცალი ერთიანი, ანუ 8 ბიტი ჩართულია, ესეც გვაძლევს 255-ს. მესამე ოქტეტის 8 ბიტი ჩართულია, ანუ ერთიანებია და ესეც გვაძლევს 255-ს. და ბოლო ბიტი, ისა ბოლო 8 ბიტი, ანუ ბოლო 1 ბაიტი, ბოლო 8 ბიტი ნულები, ანუ ყველა გამორთულია ბოლო ოქტეტში, სრომისა და კაც გვაქვს 0. შესაბამისად, როდესაც მასკა გვაქვს /25, აქ უკვე ნახეთ, აქ ქონდა, ანუ /24 ცალი ერთიანი ქონდა და გვაძლევდა ამას. /25-ის შემთხვევაში ნახეთ 24-ვე ერთიანია და აგერ მე ისა ბოლო ოქტეტიდან მეოთხე ოქტეტიდან 1 ცალი ერთიანი ჩართულია. ამიტომაც გვაქვს 25 ცალი ბიტი ჩართული. ეს კი გვაძლევს 255 255 255 128-ს. ახლა საიდან მოდის ეს 128 და საერთოდ რა არის 255-ები? ამასაც ორობიტი და ნათობიჩი გადაყვანას ვისწავლით ჩვენ პრინციპში ამ კურსში და მანდ გავიგებთ. ამისთვის კი დაგჭირდება ნოუტპედი. ესე იგი, ჩვენ გვქონდა ესეთი IP 192.168.0/4. ეს ვთქვით, რომ მოგცა პროვაიდერმა. ახლა გამოვსახოთ ეს 24 რა არის. 24 ვიცით, რომ არის 255 255 255 255 და 0. ახლა აი ეს რო გამოვსახოთ ორობიტში, გვექნება პირველი ოქტეტი, აი ეს. ანუ 8 ცალი ერთიანი, 1 2 3 4 5 6 7 8. მეორე 1 2 3 4 5 6 7 8. სამეც 1 2 3 4 5 6 7 8. ბოლოში 0. მეტი თვალსაჩინოებისთვის ესენი დავამთხვიოთ ერთმანეთს. ეს. იქ ის რაც არის. ეს ამ შემთხვევაში, როდესაც აი ეს საბნეტი გვაქვს.
24-იანი მასკით. ახლა რა მოხდებოდა, რომ გვქონდა /25, ხო? 192, 168. 0 /25. რა მოხდებოდა და ჩავთავდით 25 ბიტსაც. ანუ აი ეს ავიღოთ უცვლელად. აი ესე. აუ, უფრო ჯერ მასკა დავწეროთ. ანუ 255 255 255 და ბოლოში 0 კი არა. იქნებოდა 128. აი ამ 0-ის ნაცვლად. პრო აგვაქვს /25. აი აქ 0 კი არ იქნებოდა. ერთი იქნებოდა ბოლოში აქ. ბოთალი მაქო. ხო, ანუ აქ იქნებოდა წერტილი და აქ იქნებოდა 1.1-იანი და მეორე დანარჩენი 7-0. 3 ერთო. აი ეს. ეს. ახლა რა იქნებოდა /27-ის შემთხვევაში? 0 /27. იქნებოდა 255 255 255 და 224. ნუ გერთქვათ რომ /26-ზე, კი ბატონო, 26-ზე იქნებოდა ესე იგი 192. ანუ აქ მეორე ბიტიც ერთიანი იქნებოდა. მოდი ამასაც შევწერ, რომ ასაჩინო იყოს. აი ეს ერთიანი გვქნებოდა, ანუ 25 ბიტიც ჩართულია, 26 ბიტიც ჩართულია. და 27-ით ნახოთ და მეტი უკვე აღარ ნახოთ, იმიტომ რომ ლოგიკურად უკვე მიხვით, ხო, თქვენც როგორც არის. 255 255 255 იქნება 224. და ახაც გვექნება უკვე აი ეს. დავად აი ეს 3 ბიტი გვექნება ჩართული. ეხლა რატო ვიღებთ აი ამ აქ რომ 0 გქონდა, კი ბატონო, გასაგებია, იმიტომ რომ პირდაპირ აქ გადის ანუ საზღვარი მასკის ანუ ჰოსტებსა და ქსელის მისამართსა და ჰოსტებს შორის წერტილზე გადის ზუსტად საზღვარი და ამიტომ მარტივია, მაგრამ როდესაც გვაქვს /25 უკვე აი ეს მთლიანად, აი ეს არის უკვე ქსელის მისამართი. აქ აი ეს არის ქსელის მისამართი. აქ აი ეს. და დანარჩენი არის და ეს ნულები არის ჰოსტებსზე რაც მიდის. ახლა რა გვაძლევს რეალურად ამ 255-ს? საიდან ვიღებთ? ამისთვის აუცილებლად უნდა ვიცოდეთ 2-ის ხარისხები. აი ეს თანრიგები არის რეალურად მანქანას ესე ესმის. ოღონდ ამ შემთხვევაში პირველი თანრიგი ეს კი არ არის, აიქიდან იწყება. ანუ აი ეს არის 2-ის 0 ხარისხი, ეს არის 2-ის პირველი ხარისხი, ეს არის 2-ის კვადრატი, 2-ის კუბი, 2-ის მეოთხე, 2-ის მეხუთე, 2-ის მეექვსე და 2-ის მეშვიდე. ჯამში გვაქვს 2-ის მე 2-ის მეშვიდე ხა 2-ის 7 ხარისხი. თუმცა ჩვენ ანუ მაინც CCNA-ის დონეზე აუცილებელია ვიცოდეთ 2-ის ნუ 2-ის მე 10 ხარისხი სუმცირე, ნუ 15-მდე. რაც მეტი უგეთესი, მაგრამ სუმცირე 2-ის მე 10 ხარისხი ყველა ვარიანტში უნდა ვიცოდეთ. ახლა დავწეროთ ესეთი რაღაცა. ჯამში აქ გვჭირდება, ანუ ესე იგი IP ვერსია 4-ის შემთხვევაში ჯამში გვჭირდება 2-ის მე-7 ხარისხი, ეს არის 128. 2-ის მე-6 ხარისხი არის 64, 2-ის მე-5 ხარისხი არის 32, 2-ის მე-4 ხარისხი არის 16, ანუ აგვირდებით, ხო, ორჯერ კლებულობს, ანუ შუაზე იყოფა რა რეალურად. შემდეგ 2-ის კუბი არის 8, 2-ის მე-4 არის ისა უფრო სწორედ 2-ის მე-4 არის 16, 2-ის კუბი არის 8, 2-ის კვადრატი 4, 2 1 ხარისხში 2 და 2 0 ხარისხში 1. ახლა თქვენ რეალურად რო ადგეთ და აი ეს ყველაფერი აი ესე შეკრიბოთ, მიიღებთ რას? 255-ს. ზუსტად აი ეს ერთიანები შემიესადაგება ამას.
აი ესე რომ წავწერთ 1 1 1 1 1 1 1 1 აი ეს შენაწერი. აი ეს ჩანაწერი, აი ეს ჩანაწერი 2 ბიტში, უდრის აი ამ ჩანაწერს 10 ბიტში. და ახლა საიდან ვღებულობთ მაგალითად აი ამ 128-ს? აი ზუსტად ეს ჩანაწერი, 1 და დანარჩენი ნულები, ანუ აი ამ ერთიანის ნაცვლად დავწერთ, როდესაც ერთიანია 128 და დანარჩენი როცა ნულები გვაქვს, ამებს არ მივამატებთ რა და რეალურად მივიღებთ 128 0 0 0 0. ახლა 192 რო გამოვსახოთ. 192 2 ბიტში არის. რა? 128. ანუ აი ეს ერთიანი გვინდა. იმიტომ რომ აქაც ერთიანი გვაქვს და მეორე აი ეს ერთიანი გვინდა, ანუ ესეც გვინდა. 192 და 12 ის 128-ს უკვე წავა და 128-ს მივამატებთ. მივამატებთ 64-ს. დანარჩენი ხო ნულები გვაქვს? ამიტომ აი ეს დანარჩენი, აი ესენი, ანუ რეალურად აი ეს ერთიანები ხო ნულები გვაქვს, ამიტომ ესენი არ გვინდა. შესაბამისად ამათი ჯამი გვინდა მხოლოდ. ეს კი უდრის 192. აი მივიღეთ 192. ანუ ამის ჩანაწერი იქნება 1 1 1 2 3 4 დანარჩენი 6-ი ნულები. არის ეს. შესაბამისად 224-ის შემთხვევაში მესამე ერთიანიც რახან გვაქვს, აი ესეც მიემატება. 192-ს რო 32-ს მივამატებთ, აუცილებლად მივიღებთ 224-ს. მარტივია ხო? რთული ყოველ შემთხვევაში არ არის, როცა და ტვინის გამოძრავება უნდა და პრაქტიკა უნდა, უბრალოდ ეს, ანუ ხშირად რო აკეთებთ, ისე გაგიჯდება ტვინში ეს, რომ უბრალოდ ახლა ანუ /26-ი რო პირდაპირ 224-ია მასკაში, ნუ ეს იმდენად ხშირი კეთების დროს ამის გამოთვლა და დათვლა თქვენ არასოდეს არ დაგჭირდებათ, უბრალოდ მაინც უნდა იცოდეთ როგორ მიიღება, ანუ 2 ბიტი და 8 ბიტი და პირიქით გადაყვანა, ეს უნდა იცოდეთ, თორე რეალურად ეს ანუ ცაზე პირო არა, ესე პირად უნდა იცოდეთ. ხო. ეს რაც შეეხება გადაყვანა გადმოყვანას, ახლა ჩვენ გავაგრძელოთ, ხო? ეს უბრალოდ ხო. რაზეც ვისაუბრეთ, ეგ არის ბოლო ოქტეტი არის, აი ეს ოქტეტი არის 2 ბიტში მოცემული. /24-ის შემთხვევაში, როდესაც პირველი 24 ბიტია ჩართული და მეტი არა, ანუ ბოლო ოქტეტი სუნულებია. 25-ის შემთხვევაში აი ამ 24-ს მიემატა 1 ბიტი ბოლო ოქტეტიდან, გახდა ბოლოში 128. მერე გახსოვთ ხო 128-ის და 64-ის ჯამი, ანუ აქ 1-1. მერე გახსოვთ 100, ანუ 128, მერე 64 და მერე 32-ის ჯამი, რაც გავაკეთეთ ჩვენ, მივიღეთ 224, ეს არის /27 და 3 ბიტია ჩართული. მერე 240, ანუ მაგას კიდე 192-ს დაემატა, ისა 128-ს დაემატა 64, დაემატა 32 და დაემატა კიდე 16. მივიღეთ 240, ანუ 4 ბიტი გვაქვს ჩართული და ნუ ასე შემდეგ. აი ეს, აი ეს, აი ეს რაც არის დაწერილი, აი ეს უნდა იცოდეთ ნამდვილად ზეპირად, იმიტომ რომ ხა ამის გამოთვლა კი ბატონო, აუცილებლად გამოთვალეთ თავიდან, მაგრამ მერე უკვე დაიზეპირეთ, იმიტომ რომ ხა ამის გამოთვლაში დრო არ უნდა ხარჯოთ თუნდაც ტესტებში და თუნდაც რეალურ ცხოვრებაშიც. ხო, ახლა ჩვენ რო ქსელი რეალურად დავჭრათ, ტაბლეტინგი რო გავაკეთოთ, ამისთვის აი ამ 5 შეკითხვას უნდა უპასუხოთ. პირველი, ეს არის მოცემული ქსელიდან რამდენი ქვექსელი უნდა მივიღოთ. ახლა დაუბრუნდეთ ისევ ჩვენს შემთხვევას. მოდი ეს გავასუფთავოთ. და მიუბრუნდეთ ჩვენს აი 192 308 10 10 ნული ქონდა /24-იანი მასკით, ხო? და ჩვენ რეალურად გვინდოდა რა გვინდოდა? 4-ად დაგვეყო 4 საბნეტი მიგვეყო ამ ქსელიდან, აი ამ მაგალითის საფუძველზე, ხო? იმიტომ რომ ერთი ქსელი აი აქ ჩანს ჩემ მაუსი, ხო?
ერთი ქსელი აქ უნდა მიგვეღო, მეორე ქსელი აქ, მესამე ქსელი აქ და მეოთხე ქსელი, რა თქმა უნდა, როუტერებს შორისაც ცალკე ქსელი საბნეტი გჭირდება. ამიტომ გჭირდებოდა აი ეს 4 ქსელი. ხა როგორ მივიღოთ ეს? პირველ რიგში ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. რახან, რადგან გჭირდება 4 ქსელი? 256 პირველ რიგში, ანუ ვიცი ხო, რომ ჯამში გვაქვს 256, ეს არის 2-ის რეალურად მერვე ხარისხი. ანუ 255, იმიტომ რომ ნუ 0-ის გვაქვს. 0-დან 255-ის ჩათვლით, ჯამში არის 256. ამიტომ ამ 256-ს ყოფთ რამდენზე? 4-ს. იმიტომ რომ 4-ის საბნები გვინდა. მივიღებთ 32-ს. ვიბატონო, ეს ჩანაწერი გქონდეს. და პირველ რიგში ეს გვიბიძგებს, იქითონ რომ პირველი ქსელი არის 1012-138 0, მეორე იქნება 1012-138 32, მესამე 1012-138 64. უკაცრავად, რასაც ვწერ, ოდიში. 256-ზე რო გავყვა, 32 კი არ არის. ოდიში 64-ია. ანუ აქ ვწოდოთ broad range-ები. პირველი არის 0, მეორე არის 64, მესამე არის 128 და მეოთხე არის 128. ეს უბრალოდ მექანიკური შეცდომა იყო. ბოლოში ისევ, ანუ ამასაც 64 ემატება, 192 ბოლოში. ხო ეგრეა? კი, ნამდვილად ეგრეა. ეს დავწეროთ ისე და ეს ავიტანოთ ზემოთ, აი ეგრე. მაგრამ ახლა რა მასკა უნდა შევარჩიოთ ჩვენ, რომ რეალურად მივიღოთ აი ეს საბნეტები? ახლა დავიმახსოვროთ აი ესეთი რაღაცა. ვერ გამოვსახოთ კიდე ერთხელ ეს 255, ეს მასკა ჩვენ. აი ეს გამოვსახოთ ორობიჩში. გერადა, ნუ გერადა ორობიჩში დავწეროთ. ეს 24 არის ეს, ამაზე შევთან. ახლა ეს გამოვსახოთ ორობიჩში. და ნული ბოლოში. შევთანხმდით ხო ამაზე, რომ ეგ ნამდვილად ეგრეა. ახლა ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. რამდენი საბნეტიც გჭირდება ორი იმდენ ხარისხში უნდა, ხა სწორად რო კიდე და მარტივად გასაგებად რო თქვა, მოდი ჯერ გეტყვით, რომ გვაძლევს, ანუ 4 ცალ საბნეტს გვაძლევს /26. ანუ 25-ს ჩართულია და 26-ს ჩართულია. დანარჩენი ნულები. ცალი ნული. იმიტომ რომ აქედან ახსნა ახლა უფრო მეც გამიიოლდება და თქვენც უფრო გაგიმარტივდებათ, მე მგონი, გაგება. ეს ცალი ნული მივაკეთე. ეს არის /26, ხო? კი, ნამდვილად ეგრეა. და ახლა როგორ მივხვდეთ, რომ /26 გვაძლევს ჩვენ აი ამ 4 საბნეტს? იქიდან უნდა მივხვდეთ, რომ რამდენი ერთიანიც არის, ანუ აი ამ ბოლო ოქტეტში რამდენი ერთიანიც არის, იმდენ ხარისხად აკვავს ორიანი. და ვღებულობთ ამდენ საბნეტს. ანუ რეალურად აქ არის 2 ცალი ორიანი, შესაბამისად 2 კვადრატში აკვავს. 2 კვადრატში კიდე 4-ია, შესაბამისად 4 საბნეტს ვიღებთ. კიდე ერთხელ, აქ რო ყოფილიყო სიტყვაზე სლეშ, ანუ კიდე 1 ცალი ერთიანი და რო ყოფილიყო აქ უკვე 24 კი არა, 25-იც კი არა, 26-იც კი არა და 27. ეს ნიშნავს ამას. აქ გვექნებოდა ამ შემთხვევაში, ესე იგი 128 პლუს 64 და პლუს 32 გვექნებოდა 224. ანუ ამ შემთხვევაში გვაქვს 3 ცალი ერთიანი. 2 აკვავდა, 2-ს ავიყვანდით კუბში, ეს იქნებოდა 8 და გვექნებოდა 8 ცალი საბნეტი.
ოთხი კი არა, 8 ცალი გვექნებოდა, ანუ კიდე 4 ცალი გვექნებოდა, ესენი ანუ ამ შემთხვევაში აი ესე გაიყოფოდა კიდე შუაში თითო ცალი ჩახტებოდა. 12, მერე 64, მერე 96, მერე 160 და მერე 199 და მერე კიდე 1 ცალი ექნებოდა 224, ხო? კი ბატონო. მაგრამ მოდი მიუბრუნდეთ ისევ ჩვენს მაგალითს, 4-ად გვაქვს დასაყოფი. შესაბამისად გვაქვს 26, აქ გვაქვს 92 და აქ გვაქვს აი ეს. აქ მე. ვეგრე. ვეგრე და ესეც მოვაშოროთ. /26 რადგან გვაქვს ესე იგი 2 ცალი ერთიანი, 2 გვაქვს იმდენ ხარისხში რამდენი ერთიანი ცალი და უღებულობთ იმდენ საბნეთს. გასაგებია ხო? ნუ მე მგონი გასაგებად ხსნი, რა ვიცი, ანუ /26 ნიშნავს, რომ 26 ცალი ბიტია ჩართული. ეს კი გვაძლევს ბოლო ოქტეტში რამდენი ერთიანიცა იმდენ ხარისხად 2 აკვყავს და უღებულობთ იმდენ საბნეთს. და ახლა რაც შეეხება ვალიდურ ჰოსტებს, ანუ თითო საბნეთში რამდენი ჰოსტის ჩართვა არის შესაძლებელი. რომ მივყვეთ ახლა რეალურად პირველი IP რა იქნება? 192 168 10 1, ხო? იმიტომ რომ 10 0 1 წელი სამართლია. მეორე IP რა იქნება? 192 168 102, ხო? მესამე 103 104 და ასე შემდეგ იქნებოდა სადამდე. იქნებოდა 192 168 10 62-ის ჩათვლით. და რატო 2-ის ჩათვლით? იმიტომ რომ ბოლო IP 192 168 10 63 ეს არის პროდკასტ მისამართი. ვიცი ხო რა არის პროდკასტი, როდესაც ერთი აგზავნის და ყველას მიდი, ყველას მისდის მაგ ქსელში. ანუ სიტყვაზე აი ამ IP-ის მფლობელმა კომპიუტერმა პაკეტი რო გაუშვას აი ამ მისამართზე, აი ამაზე, აი ამ რეინჯში არსებულ ყველა ჰოსტს მიუვა მაგი, ნუ ეს ბროდკასტს რაც შეეხება. ეს გავიგეთ, ხო? იმიტომ არის ბროდკასტი ბოლო, რადგან აი 64-იანი საბნეტი უკვე შემდეგი ქსელის მისამართია. გასაგებია, ხო ეს? ეს არ არის რთული რა. საკმაოდ მარტივია. და ახლა როგორ, ანუ ახლა მეორე შეკითხვა აქვს. მეორე შეკითხვას მეუბნებათ. რამდენი ვალიდური ჰოსტის ჩართვა შეიძლება დაჭრის შედეგად მიღებულ თითოეულ ქსელში? ესეც მარტივია, ანუ იმდენად მე ვარჯიშის მე ეს ტვინში გაგიჯდებათ, იმდენად რომ ზეპირად გეცოდინებათ, თუმცა ამ შემთხვევაში მაინც რო დავითვალოთ აი ამ ბოლო ისევ და ისევ ბოლო საბნეთში რამდენი ნულიც გვაქვს, იმდენ ხარისხად აკვავს 2 და უღებულობთ ამდენ IP მისამართს. რახან 6 გვაქვს, 2-ის მე-6 ხარისხი ეს არის 64. ბატონო, აი ზუსტად 64-ით იზრდება ანუ საბნეტებს შორის დიაპაზონით. ამას ქვია რეალურად ბიჯი. ანუ 0-დან 64-მდე, 64-დან 128-მდე, 128-დან 192-მდე, აი ესე 64-იანი ბიჯით იზრდება საბნეტები. ხო, ამდენი ჰოსტის ჩართვა შეგვიძლია. ესე იგი, 2 ხარისხად იმდენი 0 რამდენიც არის აქ? 2 ხარისხად 6. და ამას მინუს 2. ანუ რეალურად 2 ხარისხად 6 IP გვექნება თითო საბნეთში, მაგრამ რადგან პირველი IP ქსელში მიდის და ბოლო IP პროდკასტში მიდის, ამებს კომპიუტერებს ვერ დავადებთ, შესაბამისად 2 ხარისხად 6 ცალი 0, ანუ 2 ხარისხად 6 არის 64 და მინუს 2 62 ცალი რეალურად IP შეგვიძლია დავადოთ კომპიუტერებს, ჰოსტებს თითო რეინჯში. მოდი ახლა ჩამოვწეროთ ანარჩენზეც. პირველი IP რა იქნება? 192 168 64 ვერა, იმიტომ რომ საბნეტია.
ხელმისამართი, ანუ 65 პირველი პირდაპირ ბოლო აიბი ვთქვათ. ეს იქნება 192 98 10 და 126. რატო არა 127? იმიტომ რომ 172, ისა 192, 168, 10, 127, 7. ეს არის პროდკასტი. მოდი გარემო მომაზეთ გავწეროთ უცებ. 192, 168, 10, 129. იმიტომ რომ 128 ქსელის სამართია, 192, 168, 10, 190. იმიტომ რომ პროდკასტია 198, 168, 168, 10, 111. ხაბარემ ბოლოს დაარჩა 192, 168, 10, 193 არის პირველი IP და 192, 168, 1254 არის ბოლო IP, იმიტომ რომ პროდკასტი არის 168, 168, 255. ასე და სწრაფად ვერ შეიძლება რა მექანიკურად შემაშალოს, თუმცა გადაამოწმეთ თქვენც, იმიტომ რომ თქვენ უკვე ეს უნდა გესმოდეთ, რადგან გავიარეთ ეს ყოველივე. ხო, მიუბრუნდეთ ახლა კიდე მესამე შეკითხვას, რა ქვექსელები მივიღეთ, ამაზე უკვე გავეცი პასუხი, მივიღეთ ერთი ეს ქვექსელი, მეორე ესა, მესამე ეს და მეოთხე ეს. აი ეს ქვექსელები მივიღეთ ბატონო. რა არის მიღებული ქვექსელის ბროადკასტ მისამართები? კი ბატონო, ესეც უკვე ჩამოუწერეთ. აი პირველი ქსელის ბროადკასტი, მეორე ქსელის ბროადკასტი, სამეს ბროადკასტი, მეოთხის ბროადკასტი. და ბოლო, რა არის ვალიდური ჰოსტების მისამართები მიღებული ქვექსელებიდან? ესეც დავწერეთ, ხო, ვალიდური ჰოსტები, ანუ ამ შემთხვევაში ASN-ი შეგვიძლია დავადოთ ჰოსტებს, ვალიდური ესენია. ამ ქვექსელის შემთხვევაში ეს არის ვალიდური ამ რეინჯში, ანუ მესამე შემთხვევაში ეს 129-დან 190-მდე არის ვალიდური მისამართები, მე კი არა, ჩათვლით უკვე 190-ის ჩათვლით, იმიტომ რომ 190-ით შეგვიძლია დავადოთ. 191 უკვე ვერა, იმიტომ რომ 191 არის ამ ქვექსელის ბროადკასტ მისამართი. და ბოლოს, ნუ ესე. ესე იგი, რაზე დაგვრჩა სასაუბრო, ხო? პრინციპში არც არაფერზე. მოდით ახლა ერთი მაგალითი გავაკეთოთ. ერთი მაგალითი გავაკეთოთ C. ელბათ, A class-ის ტიპი მისამართი. უფრო თვალსაჩინო იყოს. კიდევ უფრო თვალსაჩინო იყოს ეს ყოველივე. რთული ნამდვილად არ არის, უბრალოდ გავარჯიშება უნდა, რატრე აი პრაქტიკა უნდა, მეტი არაფერი. თავიდან მეც რომ ამუღამებდი, სწავლობდი, მეც მეშლებოდა რაღაცები, მაგრამ ნუ დავამუღამე რა პრაქტიკის ხარჯზე. მაგალითად დავიღოთ ესეთი IP-ი, 72, 16 და მაგალითად 50, 127. back slash slash 19 იყოს. აი slash 19. ახალია ხო რაღაც. რა უქნათ ახლა? საერთოდ არ ვიცით ეს რა IP-ა, აქედან რა არის ვაფშე ქსელის მისამართი, ისიც არ ვიცით. პირველი სამი ესე ვერ გამოვყურთ, იმიტომ რომ 24-იანი მასკა არა გვაქვს, 19-იანი მასკა გვაქვს. მაგრამ 16-იანი რო ყოფილიყო, კი ბატონო, აი ესე გამოვყობდი, მაგრამ 16 არ არის, 19-ია. სადღაცაა, აი აქ არის, ხო, აი ამ ოქტეტში. მოდით, რო არ ვიმარჩიელოთ, ვიწვალოთ, გამოვსახოთ ეს 19 რა არის, ორობიჩი გამოვსახოთ. 1 2 3 4 5 6 7 8 და 12 13 14 15 17 18 19. აი ეს არის, ესე იგი, აი ეს ყოფილა ჩვენი ქსელის მისამართი. დარჩენ შევავსოთ ნულებით. ესე იგი 19 20 21 22 23 24 25 26 27 28 29 30 32. ამ ჯამში ხო ესეა, რომ 32 ბიტისგან შედგება ჯამში საერთოდ IP მისამართი, ეს ვიცით უკვე. ახლა რას გვაძლევს ეს? ისევ და ისევ ვტრიალებთ აი ამ ოქტეტში, რადგან აქ არის, აი აქ არის სხვარი ჰოსტებისა და ანუ ეს არის ჰოსტები და ეს არის ქსელი. აი ეს ერთიანები არის ქსელი. ახლა გამოვსახოთ ეს ჩვენ კარგად ცნობილად ორობიტში, ანუ 255 წერტილი გადაზავამთროთ, აქაც 255 ისევ წერტილი და რას გვაძლევს პირველი სამი
აი ამის ჯამი, პირველი სამი ერთიანის ჯამი რას გვაძლევს? გავიხსენოთ ხო? 2-ის მე-7 ხარისხი იყო 128, 2-ის მე-6-ე 64, მე-12, მე-16, მე-8, მე-8, მე-2, მე-1. ხო? ეგრე იყო. პირველი 3 ბიტი. აი ეს პირველი 3, ანუ 128-იანი, 64-იანი და 32-იანი. დანარჩენი ნულები გვაქვს. ხო ეგრე, დანარჩენი ნულები გვაქვს, აი. პირველი 3-ის ჯამი, ანუ ამათი ჯამი გვაძლევს 192 და პლუს კიდე ამას 32 ეს გვაძლევს 224-ს. ანუ აი აქ ყოფილა 224. და მე ახაც რა თქმა უნდა 0. ერთალი 0 ვარ და ეს კიდე 7 ცალი 0 არ იწერება, ერთალი ახლა ნათობითი არის, არ ერთალი ანუ ერთალი 0 იწერება რა. მიხვდით ხო? ძალიან მარტივია ეს. დიდი რთული ეს რთული არაფერი. ახლა მოდი ვუპასუხოთ პირველ შეკითხვას. მოცემული ქსელიდან რამდენი ქექსელი უნდა მივიღოთ? ნუ ამ შემთხვევაში ჩვენ დავალება არ გვაქვს რამდენი ქექსელი ჭირდება, ანუ იქიდან არ გამომდინარეობს შეკითხვა. მაგრამ ანუ აქ უკვე პასუხი ანუ მასკიდან უნდა მივხვდეთ რამდენი ქექსელი გვექნება. რადგან 3 გვაქვს, ანუ 2 ხარისხად 3. რადგან 3 ერთიანი გვაქვს. 2 ხარისხად 3 არის 8. ანუ 2-ის კუბი არის 8. ესე იგი, მოდი ეს არ გვჭირდება უკვე, ასე ვშავთ. ანუ გამოდის რომ 8 ცალი ქექსელი გვექნება. მაინც დავწეროთ 2. კუბი. აი ესე დავწეროთ 2 ხარისხად 3 უდრის 8-ს. ახლა ეს 8 ცალი ქექსელი გვაქვს, ხო? შესაბამისად 256 ყოფ 8-ზე. ამენია. 32. ეგრეა. ეგრეა. ანუ ბიჯი, ესე იგი, რეალურად ბლოკ საიზი, ანუ წიგში ესე ამოხსენებული ბლოკ საიზი, ანუ ბიჯი გვაქვს 32. ეს კი უკვე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ რეინჯი, ანუ ქექსელები უკვე ჩამოვწეროთ. პირველი არის 172, 16, 0, 0. მეორე არის 172, 16, 32. ნული, იმიტომ რომ 32-ები თუნდა მოიმატოს. მე-3 172 16 64 ნული, მე-4 172 16. ამენი 96 ნული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ანუ 8 ცალი. კიდე რაღაცები იქნება და მე-4 იქნება 172 16, ბოლო იქნება 224 ნული. ეს იქნება ბოლოსაბნეტი. გასაგებია, ხო? ხო არ არის რთული. ახლა რამდენი ჰოსტის ჩართვა შეიძლება? ბევრის. რატო ბევრის? გახსოვთ ხო წინა იმიდან? სიკლასიდან როგორ იყო? ანუ რამდენი ნულიც ჰქონდა, იმდენ ხარისხად 2 და -2. ანუ 2 ხარისხად 6 იყო 64 და -2, იმიტომ რომ პირველი მიდიოდა საბნეტ მისამართში და ბოლო მიდიოდა ბროადკასტ მისამართში. ახლა რა ხდება ამ შემთხვევაში? რამდენი ნული გვაქვს? ყველა ნული გვჭირდება. აქ 8 და აქ 5. ეს არის 2 ხარისხად 13, ხო? კი. 2 ხარისხად 13 ჩემოკარგებო, ეს არის 800 100 8116 თუ არ ვწერდი. არა, 8192, ცოტა ავაცილე. ესე იგი, თითო საბნეტში შეგვიძლია ჩავთოთ 8110 ჰოსტი. ეს არის ძალიან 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 ბევრი. ამდენი არასოდეს ახალ ცხოვრებაში არ ჩართოთ ერთ საბნეტში, ერთ ქალში ამდენი კომპიუტერი არ ჩართოთ არასოდეს. ну თუმცა ესე თეორიულად უბრალოდ ამას გვეუბნებათ ისქო, რომ თეორიულად ესე შეიძლება, თუმცა პრაქტიკაში გამორიცხული არ შეიძლება. ვერ არ გაკეთოთ. მოდით ახლა დავწეროთ რამოდენიმე რეინჯი, ყველა არ დავწეროთ, ნამდვილად დროს არ დავხარდავ, ეს თვითონ უნდა გააკეთოთ. პირველი იქნებოდა. ანუ პირველი IP მისამართი, პირველი ქსელი 172 16 0 1. იქნებოდა პირველი. მეორე იქნებოდა 172 16. ანუ აქვე, ყავე რეინჯში. 172 16 0 2 0 3 0 ეს და რომ მივიდოდით 172
16 0 245-ზე რომ მივიდოდით, ხო? შემდეგი IP იქნებოდა 172 16 1 1. მიხვდით, ხო? ანუ აი საათის კი არა და მრიცხველი შოთჩიკი როგორ ტრიალებს, ანუ აი ეს ბოლო ოქტეტი შეივსო მთლიანად 255-მდე. უკვე აი ამას აიყოლებს. ამის შემდეგი IP იქნებოდა უკვე 1 2 172 1 2 1 3 და ასე შემდეგი. 1 255-ის მერე უკვე აქ 2 2 გაიჭრებოდა აქ და ასე შემდეგ. მოდი ახლა აი ესენი რო არ დაგუაბნიოს აი ეს დანარჩენები წავშალოთ და პირველ და ბოლოს წერ უბრალოდ. მე დავწეროთ აქ. ბოლო IP ამ ქვეხსელის იქნებოდა 172 16 21 254. მიხვდით, ხო? რატომ? იმიტომ რომ 8 კასტ მისამართი იქნებოდა 172 16 31 255. გიგებია, ხო? აი წინა მაგალითებიდან. ბოლო ვალიდური IP არის 8 კასტი. პირველი ვალიდური IP არის საბნეტი. აი ეს. სულ არის ძალიან მარტივია. მეორეს დავწეროთ. 172 16 32 1 იქნებოდა პირველი IP ვალიდური, ბოლო იქნებოდა 172 16 63 254. უფრო სწორად. ხო, 254. და 172 16 63 255 იქნებოდა 8 კასტი. 8 კასტი მისამართი. მარტივია, ხო, ახლა ყველას არ დავწერ ნამდვილად, იმიტომ რომ ეს თქვენ უნდა წაიტრენინგოთ სახლში. უბრალოდ კიდე ერთხელ შეგახსენებთ და აა, ხო, დანარჩენ შეკითხვები რა იყო მაინც გავიხსენოთ. ხო, რამდენ ქვეხსას მივიღებთ ეს ვიცით და როგორ ვითვლით ამას ისიც ვიცით, ანუ აი ამ რამდენი ერთიანიც გვაქვს, იმდენ ხარისხა დაგვყავს 2 და ვიღებთ იმდენ ქვეხსას, ანუ 2 ხარისხა და რახან 3 ერთიანია აგვყავს კუბში და ვიღებთ იმდენ ცალ ქვეხსას, ანუ 8 ცალს. ახლა როგორ ვიღებთ ბიჯს? პირდაპირ აი ეს ორი ბიჯი შეგვიძლია ორნაირად მივიღოთ. ან აი ამ 8-ზე მიიღებულ 8-ზე ვყოფთ 256-ზე ვღებულობთ ბიჯს 32-ს, ან კიდე უბრალოდ ორობიჩი რო გამოვსახავთ, ორობიჩიდან ან ორობიჩი ხო ეს არის, 10 ბიჯი რო გამოვსახავთ მასკას 220-ს. აი ამას გამოვაკლებთ, პირდაპირ 256-ს გამოვაკლებთ აი ამ მიიღებულ რიცხვს. და ესეც არის, აი ეს. ხო დავწეროთ 200. 256 მინუს 224 ესეც გვადლევს ბატონო 12-ს. აი ამ ორი მანიპულაციით შეგვიძლია მივიღოთ ბიჯი. რეალურად ბიჯი რო ვიცით, მე ჩათვალე ყველაფერი ვიცით რა. ბიჯი რო ვიცით, უკვე საბნეტებს დავწერთ, ანუ 0-დან დავიწყებ და მივამატებთ ბიჯს. საბნეტები რო ვიცით, უკვე ვალიდურ ჰოსტებსაც რეინჯს გამოვყოფთ აუცილებლად ესეც ვიცით და საბნეტი რო ვიცით, ბროდკასტით ვიცით, იმიტომ რომ შემდეგი საბნეტის წინა, ანუ შემდეგი აი ამ საბნეტის წინა ვალიდური IP იქნება წინა საბნეტის ბროდკასტი. ნუ ცოტა შეიძლება გავგებარია, მაგრამ კიდე ერთხელ გეუბნებით, რომ ანუ წიგნსაც გადაავლეთ თვალი იქ, ანუ მთლიანად ამ თავზე მაგალითები არის რა. ვიდეოს აღწერაში მითითებული იქნება ლინკი. ლინკი კი არა და გვერდები საიდან სადამდე უნდა წაიკითხოთ ან გადაავლოთ თვალი და უბრალოდ ძალიან მარტივი არის ეს თემა. ამას ვეცდები მეჯერ არ მიუბრუნდეთ, იმიტომ რომ ესე არა, ანუ პრაქტიკა უნდა, მეტი კი არაფერი. მე დაჟე აი ამ საიტსაც გირჩევთ, ამაზე ლინკს დავდებ ასევე ვიდეოს აღწერაში. თქვენ რო გააკეთებთ ასე ვთქვათ, ანუ რო გააკეთებთ მათემატიკურ გამოთვლას ამ საბნეტინგზე, აუცილებლად გადაამოწმეთ თქვენი თავი აი ამ კალკულატორის საშუალებით. თქვენ შევთანხმდით, რომ ჯერ თქვენი გააკეთებ და მე გადაამოწმოთ. მოდი ახლა ჩვენი ნამოღვაწარე შევამოწმოთ, რა იყო 172 16 გამოვიწყდა რა გქონდა 2, ანუ 50 157. ესე იგი 50 რომელ რეინჯში ჯდება? ჯდება აი აქ. აი ამ რეინჯში ჯდება.
აი ამაში. შესაბამისად, აი ამ ქსელისთვის, აი ამ ქსელისთვის 19-იანი /19 მასკით, უფრო სწორედ, აი ეს IP მისამართი 19-იანი /19 მასკით ჩდება ეკუთვნის აი ამ საბნეთს. ანუ ქსელის მისამართი არის ეს, ამის ბროადკასტ მისამართი არის ეს და ნუ რეინჯიც ეს არის. მოდი ახლა შევამოწმოთ ამ საიტით. ესე იგი 152 16 50 157. დავწეროთ. აქ მოვნიშნოთ რომ ეკლას IP გვაქვს 152 16 50 157 და ჩვენ გვქონდა /19. აი ეს. კი ბატონო, დაგვითვალა ყველაფერი. დაგვითვალა ისიც, რომ მასკა გვაქვს აი ესა, 255 255 224 0, აი ახაც დავწერეთ ეს. ხო, დაგვითვალა ასევე ჰოსტების რაოდენობა, ანუ თითო საბნეთში რამდენი ჰოსტია, მე რაც გითხარით 8192, მაგრამ პირველ და ბოლოს ვაკლებთ საბნეთ მისამართისთვის და ბროადკასტისთვის, სამსად თითო საბნეთში ჩაირთვება 8190 ჰოსტი, ეგეც ვთქვით, და ანუ საბნეთ ID არის აი ესა და ბროადკასტ ID არის ეს. ეგენიც ჩვენ სწორად დავთვალეთ, ნამდვილად საბნეთ ID არის ეს და ბროადკასტ ID არის ეს. კი ბატონო, ესეც დაემთხვა, ანუ ყველაფერი სწორად გავაკეთეთ, რა თქმა უნდა. აი ეს wildcard mask-ი, აი ამასაც მერე გავივლით. რეალურად დიდი სირთულე ახაც არაფერი არ არის, უბრალოდ აი ამის საბნეთ მასკის ჩათვალეს შეტრიალებულია. ანუ 255-მდე უნდა, კაი, ნუ პრინციპში დღევანდელი თემა არ არის, ამას მერე. access list-ებს რო გავივლით და კიდე routing-ის დროს დაგჭირდება და access list-ების დროს დაგჭირდება wildcard mask-ი, ამას საუცილებლად გავივლით. კაი, გავაგრძელოთ ახლა, პრინციპში გავდივართ უკვე ბოლოსკენ. საკმაოდ ქსელი გაკვეთილიც გამოგვივიდა. ესე იგი, ამჟამად გავეცით. ორის ხარისხები ეს, კი ბატონო, აუცილებლად უნდა იცოდეთ ზეპირად. კარგით, ნუ ფუნქცია 10-ის, აი 2-ის 10 ხარისხამდე დაიზეპირეთ და ნუ დანარჩენიც სწორია დაიზეპიროთ. ხო, ნუ ეს საბნეტინგზე პრინციპში ესენი ყველაფერი ვისაუბრეთ, ანუ 25-იანი /25 გვაძლევს მასკას ბოლოში 128-ს, ჰოსტები ირთვება 126 და box size-ი არის 128. BG, ანუ BG არის 128. /26 გვაძლევს 64-იან BG-ს, პირველი და ბოლო IP, პირველი საბნეტში მიდის, მეორე ბროადკასტში სამისად 62 ჰოსტს ჩავთავთ. და ნუ აი ეს ცხრილიც რეალურად ზეპირად უნდა იცოდეთ, მაგრამ ეს აქედან აი ეს ყურებით კი არ უნდა დაჟინებული ცხერით კი არ უნდა დაიზეპიროთ, ეს უბრალოდ მეორე მაგალითის კეთებაში ეს უნდა დაგაზეპირდეთ თავისთავად, დავდაუნებურად. ხო, და ბოლოს პრინციპში ამაზე ტურისტულ კეთვით აი ეს საბნეთზე უბრალოდ ნახსენები არის თვითონ ამ თავში, თუ წაიკითხავთ თქვენ აუცილებლად ნახავთ, რომ აი საბნეთ 0 ეს ბრძანება რეალურად გვხდებოდა იოსების მე-12 და მის წინამორბედ ვერსიებში და დღესდღეობით დეფოლტად ჩართულია ეს. ანუ ნიშნავს ეს ყოველივე იმას, რომ აი საბნეთ 0 კომანდი თუ არ იყო ჩართული რეალურად პირველ საბნეთს და ბოლო საბნეთს ვერ გამოვიყენებდით. თუმცა IP საბნეთ 0 კომანდის ჩართვით, ანუ კონფდ IP საბნეთ 0-ს რო ჩავთავდით, მე შესაძლებელი იყო პირველის და ბოლო საბნეთის გამოყენება. თუმცა კიდევ ერთხელ გამეორებ, რომ მე-12 ვერსიის ზედა iOS-ებში ეს ბრძანება ავტომატურად ჩართულია, შესაბამისად ყველაფერი კარგადა, ყველა ბედნიერია, ყველა საბნეთის გამოყენება შეგვიძლია. დღეისათვის სულ ეს იყო აუცილებლად ჩემი დაჟინებული თხოვნა იქნება, რომ ისე მაინც გადააავლოთ ციკს თვალი, იმიტომ რომ არის რაღაც დეტალები, ნიუანსები, რომელსაც მე ვერ მოგიყვებით, იქ მასალა დიდია მოგეხსენებათ და
თვალი მაინც გადააავლეთ რა, თუ ძალიან ესე დაჟინებით ვარ წაიკითხავთ, ნუ რაღაცები დაათვალიერეთ ისე მაინც. ხო, შეკითხვების შემთხვევაში და კომენტარებს კი პასუხებთ და რა თქმა უნდა, არხი გამოიწერეთ, ვიდეოებიც დამილაიქეთ, თუ რა თქმა უნდა მოგწონთ, რასაც ვაკეთებ. ხო და სულ ესაა პრინციპში. დაელოდოთ შემდეგ ვიდეოს და მე დაგემშვიდობებით. კარგად იყო.